გავხდებით მართლა პარანოიკები, ყველგან ხედავენ რას. რა არის პარანოია? პარანოია არის რწმენა, რომ ყველაფერი რაც ხდება სამყაროში და ჩემს გარშემო არის ჩემსკენ მიმართული. ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. აი ეს არის პარანოია. აი მაგალითად ბრავს ქარი, რაღაცა უნდა ჩემგან. გაიარა კაცმა ქუჩაში. არ შემთხვევით არ არსებობს პარანოიკისთვის არ არსებობს შემთხვევა. თავისთავად გაიარა. იტყვის ნორმალური ადამიანი. არა, ამ ეს რაღაცა უნდა ჩემგან. ან გაზრახვა აქვს რაღაცა ჩემს მიმართ. და ასე შემდეგ. ჩვენი პოლიტიკური აზროვნება, აი დღეს მე ვხედავ, უყურებ ჩვენ პოლიტიკურ არის და ვხედავ, რომ პარანოიაკულია. ამ აზროვნებაში საქართველო არის, ნუ ვთქვა, ჭიპი სამყაროში და არაფერი არ შეიძლება ხდებოდეს ისეთი, რომელიც არ იყოს ჩადებული რაღაცა ფიქრი საქართველოზე და მისთვის ან სიკეთის, ან ბოროტების გაზრახვა, ან წადილი. ხედავთ, სად მივედით. მე მინდა დავამტკიცო მხოლოდ ერთი რამ. ადამიანს შეუძლია გამოთიშოს საკუთარ თავში ასეთი ფსიქოპათიური გზნობები და აქტები, გზნობებს და აღქმას აქტი მოყვება, საქციელი. გამოთიშოს ეს ასეთი ცხოვრება. იმიტომ მაგალითად ჩემთვის ეს ცხოვრება სიცოცხლე არ არის სიცოცხლე. თუ ჩემი თავი ავსებული ასეთი რაღაცებს, თუ მე ასე უყურებ სიცოცხლეს და ასე ვცხოვრებ ასეთი ხედვით, ეს არ არის სიცოცხლე.